მშენებლები, ჯიბის ქურს ვერ ხედავ? რა გაღრიალებს, ო? მივდივარ! ჩემი ბიჭია. გეუბნები რა, მეწყვილედ უნდა ამიყვანო. არ გაიძრე! რა სწრაფია ეს ნაბიჯვარი! მაიამიში თუ ყოფილხართ? არა. ნამდვილი სამოთხეა. ბაღაყი ტყანია ჩამოვიდა. რა სასიამოვნო დახვედრაა. თქვენი მანქანის გასაღები. რა დააყოფთ ეს რა ჩემი? აქ შენი უფლებები არ ვრცელდება. არავინ ხარ. მოთვალთვალე მოჩვენება. ამას ეძახი თვალთვალს. კარო და როგორ ხარ? შეახმარო. უიარაღოთ უნდა ვიარო და თანხმა არ უნდა ამოვიღო. დავიცნოთ ერთმანეთი. აჰა. შენი წესები მკიდია, არც იოცნება. მაიამი. ჩემო პატარა. იცი წესები რისთვის შექმნეს? იმისთვის რომ დაარღვიო. რა მშვენიერი დღეა, არა? სახე ახიე მაგა ხვარს. ეგ არის. ერთ კაცს ვეძებ. შენ კაცი არ ხარ. დახვია აქედან, ავადმყოფო! ბოლომდე უნდა მიწოლოდი. აა, სულ შიშველი იყო. ახლა ალბათ ტრავმა აქვს საწყალი გოგო. <laughs> კაჩობდი, ჩაეგდე და წავედით. მოიცა, ეს შენი მანქანაა? ვაღიარებ, შენი უფრო სექსუალურია. კეტები პიჯაკთან? ხო, რა იყო, კლასიკაა. ეგ პორნოა. ხო და პორნო ოსკარს ავიღებ. სადი შენი?.